It's not that Mosamatle Karashi, Halsatar's documents from Tastavdagirat Gebam, Soplioshi, Mirabulis Artashur, Sabanko Cesabi. Cartulis Petsam Sahurabi, Pinasuri Gadar, its hobbies total control, Zagada, the Machoris control deba, Utskoquanis commerciuli bank, abis plastic uribarat, a bit gun for celebuli transactsebi. Darolia Sartashur, so Gadakti system abis, visas the master cartis confidential robots. Cartuli bank abis garda, seriously sub Christina Shia, Utshori bank abis reputatiats. Procuraturis Motonada, Mosamatis Gadat Roteleba, Sakartu. Shareable Trumpet Bank, Saval de Bulebs, Aram Hot Sakutari, Aramet Utshori Bank, Abis Client, Abis Piradi, Informatia Gases, TBC Bank, Mamet Hertan, Ukuyariero, Missy Client, Abisabanko, Saidum Loebadai Rueva. Საჭირო ამოღებული იქნა საქართველოში მოქმედი ყველა საბანკო დაწესებულების კუთვნილი ბანკომატების მეშვეობით, უცხო ქვეყნის კომერციული ბანკების მიერ, როგორც საქართველოს მოქალაქეების, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეების სახელზე გაცემული პლასტიკური ბარათების გამოყენებით განხორციელებული ტრანზაქციების ამსახველი დეტალური ინფორმაცია. Სასამართლო განჩინება, რომელიც პირველად ჟურნალისტმა ნათია მითიაშვილმა გადაცემა ანატომიაში აჩვენა 2012 წლის 20 ივლისითაა დათარიღებული და საქართველოს სახელით მას ხელს მოსამართლე ეკა არეშიძე აწერს. ეს იმ ბანკების სრული ჩამონათვალია, რომლებიც სასამართლომ დაავალდებულა გასცენ ყველაზე კონფიდენციალური და დასული ინფორმაცია ბანკსა და კლიენტ შორის ურთიერთობებში, რასაც ყველა ქვეყანაში კანონი არეგულირებს. 18 ბანკი ვალდებულია მთავარ პროკურატურას მიაწოდოს საქართველოსა და უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ განხორციელებული ფულადი გადარიცხვები 2012 წლის 13 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით. Ეს მეცხრე არხი საქართველოში მოქმედ მსხვილ ბანკებს დაუკავშირდა. საქართველოს ბანკის ხელმძღვანელობამ პოზიციის დაფიქსირებისგან თავი შეიკავა. უცნობია გადასა თუ არა ბანკმა ინფორმაცია კლიენტების პირადი გადარიცხვების შესახებ მთავარ პროკურატურას. Progredit Bank-ში ფიქრობდნენ, რომ ამსადიცზე ერთიანი საბანკო გადაწყვეტილება მიეღო, თუმცა ბანკები სოლიდარულები არ აღმოჩნდნენ ერთმანეთის მიმართ. ასევე უცნობია გადასა თუ არა პროგრედიტ ბანკმა მთავარ პროკურატურას მოთხოვნილი ინფორმაცია. TBC ბანკში კიდან მარტავენ, რომ კანონს და სასამართლოს ბრძანებას დაემორჩილებიან. სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულება ეს არის სავალდებულო ნებისმიერი პირისთვის, ისევე როგორც ბანკებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ ორიგინალური ვერ ვიქნებით. კანონით დადგენილი ვალდებულების აღსრულებას არაფერი საერთო არ აქვს კონფიდენციალობის დარღვევასთან. Ქართულ ბანკი ჯერჯერობით ერთადერთია, რომელიც ღია დაცხადებს, რომ პროკურატურის მოთხოვნას არ ეთანხმება. დაიწყო პრაქტიკულად ღია ტერორი საბანკო სტრუქტურების მეშვეობით, რამდენიმე დღის წინ 10000 კაცზე მივიღეთ მონიტორინგის დავალება. არის მოთხოვნები გაკონტროლდეს პლასტიკური ბარათებით თანხების მოძრაობაც. Უპასუხოდ დარჩა მეცხრე არხის შეკითხვები ლიბერტი ბანკისა და პროგრეს ბანკის მხრიდანაც. ეროვნული ბანკის კანონში, რომელიც ორგანული კანონია, ანუ მაღალი რანგის საკანონმდებლო დოკუმენტია, შავი თეთრზე წერია, რომ ამა თუ იმ ადამიანის, მისი ნებისმიერი ბანკის კლიენტის ფინანსურ ტრანზაქციებს და ოპერაციებზე ინფორმაცია შესაძლოა გამოთხოვნილი იყოს მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით და რასაკვირველია კონკრეტულ დარღვევაზე მითითებით. Აქ დაცულია ნახევრად ეს მოთხოვნა. სასამართლო გადაწყვეტილება არის, მაგრამ არ არის მითითებული, რას ეფუძნება ეს გადაწყვეტილება. Და მეორე მხრივ, აქ კითხვას იწვევს სწორედ საყოველთაოობა ამ მოთხოვნის. Შეკითხვები დღეს უპასუხო დატოვა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობამაც. გიორგი ქადაგიძის ორგანიზაციაში არ სურჩიაფასონ მთავარი პროკურატურისა და სასამართლოს გადაწყვეტილება. ჯერჯერობით უცნობია კომპანიების ვიზასა და მასტერკარდის ხელმძღვანელობის პოზიცია. მეცხრე ახმამად საქართველოს მთავარი პროკურატურის მოთხოვნის შესახებ შეკითხვები წერილობით გაუგზავნა.